იღუმენი ნიკონი, ღმერთისკენ მიმავალი გზა. ცხოვრების ზღვის ტალღებით ხელვა ქვემულო, მშვიდობა და ცხონება თქვენდა. თქვენი მდგომარეობის აღიარების პასუხად გეტყვით. უფალმა და ღმერთმან ჩვენმან იესო ქრისტემ. ამინ. რამდენჯერაც არ უნდა დაეცეთ, სასოსნო წარიკვეთთ და რწმენას ბოლომდე ნუ დაკარგავთ. ერთი წერტილი მაინც შეინარჩუნეთ, რომელიც ხედავს და აცნობიერებს თქვენს მდგომარეობას და ხანდახან წუხს კიდეც ამის გამო. და მაშინ ცხოვრების ზღვაში ჩაძირვას გადაურჩებით. უფალი არ დაუშვებს ამას, არამედ კრიტიკულ მომენტში ხელსაც გამოგიწვდით. როგორც წყალში დანთქმის პირას მდგომ პეტრე მოციქულს გაუწოდა. სოფელი გძულობს თქვენ, უთხრა უფალმან თავის მოწაფეებს 2000 წლის წინ. ეს წინასწარმეტყველება დღემდე სრულდება ქრისტეს მოწაფეებზე, მაგრამ სრულდება სხვა წინასწარმეტყველებაც. ნუ გეშინინ, რამე თუ მე მიძლევი ეს სოფელსა. უფრო ის არს, რომელი თქვენ შორისა არს ვიდრე ღა, რომელი იგი სოფლისაგან. ამბობს წმინდა იოანე ღვთისმეტყველი. სიტყვა სოფელს აქ ორი მნიშვნელობა აქვს. პირველი ესაა გარესამყარო, დაცემული კაცობრიობა და მეორე ჩვენი ძველი კაცი თავისი ბნებებითა და ცოდვილი მიდრეკილებებით. ეს სოფელი ეშმაკის ძალაუფლების ქვეშაა. იგი აქ პოულობს თავის იარაღებს, რომელთა მეშვეობითაც დევნის და ავიწროებს ქრისტეს მოწაფეს, სურს რა მისი დაღუპვა. მაგრამ უფალმა სძლია სოფელს, სძლია ეშმაკს. ძალდატანებით კაცის ნების წინააღმდეგ ეშმაკი ვერავის ვერაფერს დააკლებს. მისი ძალაუფლების ქვეშ მხოლოდ ის ექცევა, ვინც ბოროტს თვითონ შეგნებულად უწვდის ხელს, ხოლო ვინც ეწინააღმდეგება მას, ვინც უფალ იესო ქრისტეს მოუხმობს შემწედ, იმას საფრთხე არ საიდან ემუქრება. ასეთი კაცისათვის ეშმაკის განსაცდელები შეიძლება სასარგებლოც იყოს. უფრო სწორად არის კიდევაც სასარგებლო. საკუთარი დაცემებიც და საკუთარი სიძველეც სიმდაბლის მოპოვების საშუალებად უნდა გაქციოთ. ადამიანი, რომელმაც სიმდაბლე შეიძინა, განსაკუთრებულ შინაგან მდგომარეობას ფლობს, რომლის მეშვეობითაც ეშმაკის ყველა თავდასხმას უგუაგდებს. ახლა უკვე კაცის ასვებას თავის თავზე კი არა, უფალზე ამყარებს. უფალი კი ყოვლა ძლიერია, მან სძლია ეშმაკს და დღესაც სძლევს ჩვენს სულებში, როცა ჩვენი ძალების იმედად კი არ ვიბრძვით, არამედ უფლის სახელის ხსენებით და საკუთარი თავის ღვთის ნებაზე მინდობით. ნუ მოუძლურდებით საბოლოოდ, ნუ გეგონებათ, რომ მოძღვარი სიძულვილს იგრძნობს თქვენი ცოდვების აღიარების შედეგად. პირიქით, თუ სინანული გულწრფელია, მოძღვარი განსაკუთრებულ სიყვარულსა და მოწყალებას გზობს მონანულისადმი. ეს ნამდვილად ასეა. მოძღვრის ასეთი განწყობა იმის ნიშანია, რომ უფალი მიუტევებს მონანულ ცოდვილს და სიყვარულით ღებულობს მას, ისევე როგორც უძღების შვილი მიიღო. ამგვარად ხნე იყავთ და განძლიერდნენ გული თქვენი. უფრო ისა არს, რომელი თქვენ შორისა არს ვიდრე ღა, რომელი იგი სოფლისაგან. უფალი შეგეწიოთ ყოველგვარ სიგეთეში. განსწავლოთ, განგაძლიეროთ, განგამტკიცოთ თავისი მცნებების კლდეზე და მიგიძღვეთ ცხონებასა და სიხარულამდე უკუნითი უკუნისამდე. ამინ. 1960 წლის 20 მარტი.